ცონის დაკლება იწყება დღეიდან 193 კილოგრამი. დამაკლდა 7 კილო რა. ექიმებში გაიგეთ თქვენთვის იდეალური პარამეტრები და მიზეზები თუ რატომ იმატებთ ზონაში. ნანუკას ცონის მისია 106-დან 60 კილოგრამამდე. 1900 რო ხედავს ასაზე მე დინა რო რა დაინახა და პირველი ციფრია მნიშვნელოვანი. ექიმები გეტყვით რამდენ კალორია შეიცავს თქვენი საყვარელი საკვები. ეს იგივეა რაც ერთი დიდი ბანანი. ვის და რატომ ემართება ანორექსია და ბულიმია? მათ აქვთ დიდი რისკი იმისა, რომ ისინი დედები არასდროს გახდებიან. იკვებებოდა მხოლოდ ვაშლით და პამით. დაფიქრდით, როგორ იკვებებით? დღეს ექიმებთან ერთად. გამარჯობა, ეს არის ექიმები და დღეს მე ნინო დათო და ლევანი ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო სამედიცინო თემებზე. თუმცა სანამ ამაზე გადავალთ, ერთი ძალიან კარგი ამბავი უნდა აღვნიშნოთ და უნდა აღვნიშნოთ აი ამ სასმელით. ლევან მიირთვით. საქმე ის არის, რომ ჩვენ წარმატებული დათო ექიმი რამდენიმე დღის წინ დააჯილდოვეს გადაუდებელ მედიცინაში გაწეული ღვაწლისთვის და ეს ამბავი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. აბა, გილოცავთ დათო. გილოცავთ. Მომიტაზე გადის კადრები, თუ როგორ გადმოხსენს მინისტრი დავით სერგეი და საპატიო სიგელ. დავით ლოლაძე, ხალხთან და მოგვიყევი, რა დამსახურებისათვის გადმოგცეთ? ეს ჯილდო გადმოგვეცა ექიმების გუნდს, რომელსაც მოგვიწია გადაუდებელი ოპერაციის ჩატარება, იყო პოლიტრავმა, სიცოცხლესთან შეუთავსებელი დაზიანებად შეფასდა, პაციენტი გადარჩა, ესეთ კომბინირებული მუშაობის შედეგად. ყველა ჩემს კოლეგას ულოცავ, პაციენტს ულოცავ, რა თქმა უნდა. ულოცავ. მოდი ახლა ისე გადაცემას მიუბრუნდეთ. ამასთანაც სამსახურიდან მივდიოდი ფეხით სახლში, დაღლილი და ვიფიქრე ლუდს გავაყოლებ და რიგში რომ გადავხედე ლუდის დახტან, ყველა კაცი იყო საკმაოდ რიპიანი, ასე თქვა. ჭარბი წონა, ვფიქრობ, რომ სერიოზული პრობლემაა საქართველოში. შენ დათო, არ იცი, ჩვენთან პლასტიკურ ქირურგებთან რამდენი მოდის იმისთვის, რომ დამეხმარეთ და დამაგდებინეთ ეს ზედმეტი წონა? პირადად მე არ მომწონს ახლა ძალიან გამხდარი ხალხი, კაც ფერი და ხორცი თავის ადგილზე უნდა ქონდეს ახლა. კი ლევან, მაგრამ ზოგჯერ ეს ფერი და ხორცი და წონა ძალიან სწდება ზომერ ფერხორციანობას, ასე ვთქვა, და საკმაოდ დიდ საფრთხეს უქმნის როგორც ჯანმრთელობას, ასე სიცოცხლესაც კი. ჩემი აზრით, ცხოვრება ისედაც საკმარისად მძიმეა და კიდევ ზედმეტი წონით უფრო დამძიმება, არაფერ არ ჭირდება. ეგრეა და ზუსტად მაგიტომ დღეს ჩვენ ჭარბ წონაზე და მისი დაძლევის გზებზე ვისაუბრებთ და მოგცემთ სასარგებლო რჩევებს. ანუ გასწავლით ცხოვრებისა და საკუთარი თავის შემსუბუქებას. როცა ჭარბ წონაზე ვლაპარაკობთ, აქ მისი საპირისპირო მდგომარეობების არ უნდა დავივიწყოთ. ამიტომ გადაცემის ბოლო ნაწილს ჩვენ ვისაუბრებთ ჯანმრთელობისა და ფსიქიკის ისეთ მოშლაზე, როგორც არის ანორექსია და ბულიმია. მანამდე კი მოდით ისე მიუბრუნდეთ ჭარბწონას და სიმსუქნეს და ვნახოთ, რამდენ ადამიანს და როგორ აწუხებთ ეს პრობლემა და როგორ უმკლავდებიან ამ პრობლემებს. ჭარბწონიერობა მაწუხებს, მაგრამ დიეტას ნამდვილად ვერ ვიცავ. რა თქმა უნდა, ყველა ქალს აწუხებს ჭარბწონიერობა, ყველას უნდა ლამაზი იყოს, გოხტა იყოს, მაგრამ ცხოვრება მასე მოიტანა და ასეთები ვართ. რა თქმა უნდა, მაწუხებს, ისედაც მეტყობა, მაგრამ დიეტას ვერ ვიცავ. იმიტომ კი არა, რომ არ მენდა, არ გამომდის. მაწუხებს კი და ვცდილობ დავიცვა, როგორც გამომდის. არა, ო რა დიეტას ვიცავ, შანსი არა. არ ვიცავ დიეტას. ბებუები ჩემწონას. აი ზუსტად ვაღარ გამხადა ესე რომ დიეტებს ვიცავ. ყველაზე ცუდი ჯაპონიანის ვინ არის დიეტიზაცია. 155 კილო და ტანკი ისე. რაში ვჭირდება დიეტა? ძალიან ჯანმრთელი და ძალიან გავაკეთე. როგორც ვნახეთ, ზოგს ჭარბი წონა დისკომფორტს არ უქმნის, ზოგს კი პირიქით ძალიან აწუხებს. დღეს ექიმებთან მოვიდა ადამიანი, რომელსაც თავის დროზე ეს პრობლემა დისკომფორტს უქმნიდა, მერე კი ძალიან იყო ჩაღა და წონის პრობლემა დაძლია. მას ასე ჟურნალისტი და ტელეწამყვანი მშვენიერი ნანუკა ჟოჟოლიანი. გამარჯობა.
Aba un ahot rahteba, ce mi-a stat. Otmos da hut nahevar kilogrami var, si mahle si as otmos da 8 cm, da ce mi-a stat, masis indexiaris, ot da hut. Ce mi-a stat, ot da hut. Asta e de acolo, nu-i care, pentru că eu n-am avut pe scheulis masis indexic argia tu sudi. Scheulis masis indexic gamui klebase. Cona, adamianis, kilogrami psi, unda gaukot, si mahlis, anu, ertim teli otmos da 8, si mahlis kvadratze, unda gaukot. Da? Ეს შედეგი იქნება ჩვენი სხეულის მასის ინდექსი. ჩემ შემთხვევაში ეს გამოვიდა 25. ეხლა ტაშს რომ მიკრავდით, გავარკვიოთ, კარგია თუ ცუდია 25 რო არის სხეულის მასის ინდექსი. თუ სხეულის მასის ინდექსი 18.5-ი ან მასზე ნაკლებია, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი გამხდარი, ანუ მას აქვს წონის დეფიციტი. 18.5-დან 25-მდე ეს ნორმალური სხეულის მასის ინდექსი არის, ანუ მე სადღაც ზედა ზღვართან მიახლოვებული ვარ. 25-დან 30-მდე უკვე ჭარბი წონა აქვს ადამიანს. Ხოლო 30-დან მეტი სხეულის მასის ინდექსი ეს უკვე ნიშნავს, რომ განვითარებულია უკვე სიმსუქნე. ვიზუალურად არ მგონია რომ თქვენ ახლა სუქა აი აქ ჩდებოდეთ. კიდე კარგი რა ვიწონე ხედავთ? ჭარბი წონა პრინციპში არ ამაქ რა ზედა ზღვარზე ვარ. ცოტა უნდა დავიწყო. აი თავის დამშვიდება არ გინდა. დამამშვიდეთ ვიღაცა, მითხარით რომ არა ვარ სუქა ხალხო. გამიკას ავწონით ერთ ხელში. ერთ ხელში. გადაცემაში თავი დავიპატიჟეთ. თქო გადავინასხოთ ჩვენს ადგილებთან სტუდიაში. Anu, მაყურებელს რომ აუხსნათ განსხვავება ჭარბწონას და სიმსუქნეს შორის, ასეთია განსხვავება. Anu, ჭარბწონა დაავადება არ არის, მისი მიხედვა თითოეულ ადამიანს შეუძლია, მათ შორის ჩვენს, სიმსუქნე კი ქრონიკული რეციდიული დაავადება, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ექიმის ჩარევა ჭირდება. Ჩვენ დღეს შევერთდებით გირჩიოთ და გასწავლოთ, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ჭარბწონა არ გადაიზარდოს სიმსუქნეში, anu, და არ გახდეს დაავადება. საერთაშორისო ხა სასწორი ყველა საგვაქვს ახლში, რა თქმა უნდა, და შეიძლება რომ გამოვითვალოთ ჩვენი სხეულის მასის ინდექსი ხელით, მაგრამ თუ ამის გაკეთება გვესდარება, ძალიან მარტივია, შეგვიძლია შევიდეთ ინტერნეტში, ნახოთ წონის კალკულატორი, ესგერაც წოდებული და ძალიან მარტივად გამოვითვალოთ ჩვენი წონის ინდექსი. კოტეს გამოვითვალოთ. რამდენი ხარ კოტეს სიმაღლეში? 1.86. 186 სანტიმეტრი და რა წონის ფანდები? 86 კილო. არის ნორმალური წონის, კოტე ყოფილა ნორმალური წონის ადამიანი. მე ავიწონე და ისე დავაფიქსირო ჩემი წონა. მე ვეყო ვაშკაცობა. ნიბივად ვაკონტროლებ. დანუკა, იცით რა იწევს ჭარბწონას და სიმსუქნეს? მე ვფიქრობ, რომ ინდივიდუალურია. და მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი ერთად. მე მაინც მგონია, რომ გარდა იმისა, რომ სწორი ყובה, ძილი ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად. ცხოვრების რეჟიმი ყובה, ყველაფერი ერთად. აბსოლუტურად მართალი ხარ. იმიტომ რომ თუ მაგალითად მქონია პერიოდები, რომ დიეტაზე ყოფილვარ, მაგრამ თუ ძილი არასწორი მქონია, აბსოლუტურად ვერ დამიკლია წონაში. ანუ ყველაფერი ერთად არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. შევისწრები ახსნა მარტივად ახლა ჭარბი წონის და სიმსუქნის მიზეზი, ეს არის მიღებული და დახარჯული კალორიების ბალანსის დარღვევა. ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ მივიღეთ აი ამ რაოდენობით კალორია. პირობითი ერთეულებით, ხო? მერე ვიმოძრავეთ, ვირბინეთ, ვიარეთ, თუ ვიმუშავეთ, წვავთ იგივე რაოდენობის კალორიას და ორგანიზმის სხეულის წონა რჩება უცვლელი. ხა რა ხდება, როცა ვიღებთ ძალიან ბევრ კალორიას? Ანუ სადღაც შუა დღეზე ლანჩზე გავედით, მივიღეთ გემრიელი რაღაც რაღაცები, დავაყოლით მერე კაპუჩინო და მივიღეთ დაახლოებით თქვათ ამ მოცულობის კალორიები. მერე დაგვეზარა სიარული, დაგვეზარა მოძრაობა, რა თქმა უნდა, უფრო კომფორტულად ვიგზენით თავი კარგ რბილ კომფორტულ სავარძელში და დავწვით სულ 2 ან მაქსიმუმ 3 პირობითი ერთეული კალორიისა. რა ხდება? ეს ყველაფერი რჩება და ჩვენი სხეულის წონას ნელ-ნელა წვეთ-წვეთად ემატება, რაც იწევს საერთო ჯამში, როგორც უკვე ვისაუბრეთ, ჭარბწონას და შემდგომში უკვე ანუ ეს კალორიები გადადის სიმსუქნეს. აი ესე. ნუ ეს არის ძალიან მარტივი და სწორი ახსნა საკითხის, მაგრამ მე გეტყვით კიდევ ჭარბი წონის 8 მიზეს, რატო შეიძლება ადამიანს დაემართოს ჭარბი წონა. ეს არის პირველი, ეს გახლავთ გენეტიკური განწყობა. თუ კი მშობლები არიან ჭარბწონიანები, დიდი შანსია თქვენს გახდეთ ჭარბწონიანი. მეორე ეს არის
ჯანმრთელობის გართულება, მაგალითად როგორც არის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა, მესამე ეს გახლავთ მედიკამენტების მიღება, ზოგიერთი მედიკამენტი იწვევს წონის მომატებას, მათ შორის ეს არის ანტიდეპრესანტები, ჰორმონები, მეოთხე ეს გახლავთ ემოციური ფონი, სტრესი, როდესაც ადამიანებს, ну, არც ისე ხშირად მარხდება ხოლმე, უჩნდებათ აქტიური მოთხოვნა საკვების მიღების და ბევრად მეტ საკვებს იღებენ, ვიდრე ეს საჭიროა ნორმალური ცხოვრებისათვის. მეხუთე ეს გახლავთ თამბაქოს მოწევაზე თავის დანებება, ამისთვის კიდე ორი მიზეზია, როდესაც უფრო მეც ჭამ თამბაქოს თავის დანებების დროს, ნიკოტინი უწყობს კალორიების წვას ხელს, ну, დაბალ პროცენტში რა თქმა უნდა და როცა აღარ ეწევი ეს პროცესი შენელებულია, ასე ვთქვა. თუმცა ხომ უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ სიგარეტის მოწევა გაცილებით მეტ პრობლემას უქმნის ადამიანს, ვიდრე ჭარბი წონა, ამიტომ დაანებეთ მოწევას თავი. მე დავანებე ხა და დავიღუპა, მგონი ეს რა მითხარით? არა, არ დაღუპულ ხარ, ძალიან სწორი ნაბიჯი გადაგიგო. ორი კვირა არ მომიწევია არც ერთი ღერი. მე მაგ მისალოცი ამბავია. გაჩნია. მე ვთქვი, ეს არის ასაკი. 40 წლის ზევით საჭიროას ნელ-ნელა მოუკლოთ კალორიების მიღებას და შევინარჩუნოთ ფიზიკური აქტივობა. განსაკუთრებით ქალებში ძალიან დიდი რისკია ჭარბიწონის მენოპაუზის დროს, როდესაც თავისთავადაც სადღაც ითვლება, რომ დაახლოებით 60 კილოგრამს ქალბატონი მენოპაუზის მანძილზე მაინც იმატებს და ეს ცხიმი გროვდება ესე წელის გარშემო. მე-7 ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი ესეც ეს გახლავს უძილობა. მე-8 მიზეზი ეს გახლავთ ორსულობა, ორსულობის დროს ცნობილია ნინო, რომ მატება ხდება წონის, ნუ შემდეგ კლებას, მაგრამ ეს მატება და კლება ყოველთვის არ არის პროპორციული და შეიძლება იქიდან დაიწყოს ჭარბწონიანობა და ორსულებში ჭარბწონა სხვათაშორის არასწორი კვების და არასწორი მიდგომის მიზეზია, რომ გონიათ, რომ ორის მაგივრად უნდა ჭამოს, როგორც უკვე აღნიშნეთ წინაგანზებში, რომ წესი თვითონ ორსულობა ჭარბწონას დიდად არიწვევს. როდესაც იყავით ორსულად, ხო არ შეგექნა პრობლემა წონის მომატების? არ იყო ეს ჭამისგან გამოწვეული. ეს იყო, რომ ჰორმონების მიღების შემთხვევაში წავიდა. მაგალითად, პირველ ორსულობაზე საერთოდ პრობლემა არ მქონია და 5 კილო იყო მატება მხოლოდ, მეორე შემთხვევაში იყო სადღაც 46 კილო. რამდენი იყო შენი წონა? ყველაზე მეტი? 106-108. 106-108. კი. ეს იყო ყველაზე ნაკლები. 58, როგორ დავრო დავორსულდი, მეტი გამომდის მომატებული. ხო, 58, 60 ვიყავი. თან ძალიან ძიმე პერიოდი დაემთხვა მაშინ და ყველაზე მეტად გამხდარი ვიყავით, რომ შემდეგ ეს იყო 2008 წელი ომის პერიოდი და ყველაზე მეტად გამხდარი ვიყავით, როდესაც მოყოფილვარ და სამშობიაროში შევედი. აი 106-დან 108 კილომდე. თითქმის გაორმაგებული ზონა. და სამშობიაროში ხო როგორც ისტობენ, იქაც ბევრი ვერაფერი, მე მგონი 5-6 კილო მქონდა და მას შემდეგ 5 წელი ვეჭიდავი ამ წონას, რომ და ნებისმიერ სხვა შემთხვევაში თუ მაგალითად მქონია პერიოდული დიეტები, გაცილებით უფრო ადვილად ვიკლებდი, ეს ძალიან გამიჭირდა. ნანუკა, შენი აქტივობა როგორია? მაგალითად ვარჯიშობ, ცურავ, თუ მხოლოდ დიეტაზია საუბარი? არა, მე ძალიან შეცხონილი ვარ, ხომ თუ რა არ ვიცი, არ ვარჯიშობ, არ დავდივარ. მმართველები ძალიან ცუდი გოგოვარ და შესაბამისად ჩემი წონის კლება თუ ვიზუალური გამოსახულება დამოკიდებულია მხოლოდ იმაზე, რამდენად ვინამუსებ და არ შევჭამ. მესმის რომ ეს ძალიან საჭიროა, მაგრამ აი სამსახურის რეჟიმიდან გამომდინარე, ისიც მესმის რომ ეხა თავს ვიმართლებ და მოვახერხებ თუ მომინდება. ნამდვილად იმართლებ თავს და ნამდვილად ერთი საათი მაინც მოვახერხებ, მაგრამ ვერ ვახერხებ. მინდა კომპლიმენტი გითხრა, ნამდვილად ამ ბოლო დროს შედეგი თვალსაჩინოა. ძალიან დიდი მადლობა. და ბევრი ჭორიც კი დადიოდა ამასთან დაკავშირებით, მე მომისმენია, რომ ან ინერვიულა რაღაცა საოცარი მკაცრი დიეტა დაიცვა და აი როგორი არის ნერვიულობის დროს პირიქით. ნერვიულობის დროს მე ძალიან ვიმატებ წონაში. მაგალითად ყველაზე ესეთი ერთი პერიოდი გავხდი თითქოს ცოტა რა გავხდი მოვიკელიოდნა, მაგრამ ნუ 85 კილოს ჩამოვწდი და ბედნიერი ვიყავი, ეგ მიხაროთ. და ჯერ ხეთ როგორი ეტაპია, ჯერ 900 რო ხედავს ასწაზე, მე გინდა რომ 8 დაინახო და პირველი ციფრია მნიშვნელოვანი. პირიქით, როდესაც მე ნერვიულობ, ეს არის ჩემი უბედურება, რომ ვერ ვიკლებ წონაში. მადაიღვიძებს. ყველა ჩვენ მაყურებელ გოგოს აინტერესებს, თუ აი რა დიეტას იცავ, როგორი ხასიათის არის ეს და მით უმეტეს თუ არ ვარჯიშობ, საკმაოდ ეფექტური შედეგი გაქვს და გაგურხელე შენ ის აი. თუ არა აქვს ჭარბი წონა. მე ნატა გაგუასთან. ნატა მასწავლა ძალიან ჯანსაღად ყובה, ანუ ეს ჩემი კონტეინერები მე ყოველ დღე ჯერსეც რაციონი შემიმცირა დროთა განმავლობაში, ანუ არ გადამიყვანა შიმშილს. მე თურმე მე ძალიან მიყვარდა ვეონებრის გარშე არში. ნერვიულობები ამოიღო? არა, ეხლა ნახეთ. რაღაცები არის რის გარშეც არ შემიძლია, მაგალითად უხილობა დიეტას დამარღვევინებს, ან ძალიან მიყვარს ბურღულაური. შესაბამისად ის ცოტა რაციონში შემიტანა, მაგალითად ადგა და 200 გრამი ყველიანი მაკარონი მაჭამა დილით. პარალელურად ეს არის წყალი, რაც მე ძალიან მიყვარს, 3 ლიტრი დღეში აუცილებლად. 2-3 ლიტრი წყალი აუცილებლად. მოусმინეთ ნანუკას, აი დაიჯერეთ, ჩვენი თუ არ გჯერათ, რომ ნანუკას მაინც დაუჯერეთ ხახმო, მიირთით წყალი. ეს ფაქტორის დაკლებაში დაგეხმარებათ უწფალავს. მოკლედ მოიცი რომ არ გინდა შენ იმ დროის გასენება, როცა ჭარბი წონა ქონდა, მაგრამ აქ პატარა ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო და თუ დამთავრდები, დაუნყევი სტუდიაში. დავედი.
Să dăm niște gamuri tot trenajorii, ta rășim de gomare, obișnuit ne experimente. Acum acționăm damate bici zona, cine tu cine arăcnevi. Zona stagi mate. Bici mes, am tot ce știi. Jasen giletia, hoșele bagam. Gândeni kilogramia, Leoane. Mătmarda gomate bine. Gândeni kilogramia. E zare 80 kilogram. 80 kilogram. E zare jasen giletia, dar măsăt jurnaliste pe omiz drăsici, sămân. Ki guaxo, acționăm sam tu harut, aset formăși. Ai să cheltuiești rata șamătuit. Îmi dau vreun 200 ras a câteva ce arbiți sonda, ce arbiți sonda, într-o de sate măzura obsadam iani, ras cheule și rănați lepze modis tatuirto. Ei chiar ras gznop. Ai mcrabit, ai kisar, ce simți mas? Cheule și cu rănați lepze, ce da strapat? Tatăti kisar, ai nepe cu rănați lepze pe chibze mătuhibze. Nel nel ai rat suprometi gămanzile gai iar, nu cam mișii tatuirto, igrznoro nel nel a gata uita cu rănați dure. Sunt cu abune brevie, și gata uchibze, îmi dau Să mod didit zonit muzrau. Argi, morcet, șens, toalebas. Ce gândi la gardul meu, nu pot reina gurudan. Da, bai, ha, guitarit, ha, hloebit, helit, cu acele scheulis, român, nați lepsi, igzeni, zilier, datul tău. Ai am nețelși? Muhlebi. Da, iac, uca. Herhemali, tu ești teba, zalian, zalian, nici nu urmează, ruca, arici, arbicona. Ce rog, urs, nahet, nu gata, uite, însota sunt cu gagici, da, mere, igzeni, datul tău, herhemal, zada, bolos. Bolos muhlebs. Ai zore tesi simptome bia da isim zimia rasat charbtsoniani adamiani kanistis rodesas mas 17 zona. Ai saxrebis problemebi artritebis ert-erti dziritadi ari im gartulebebs shoris rasat charbtsona itsvebs. Shegzlia shevkhedot grafikas tmutselshi charbtsxebis dagroeba kmnis zalian dit problemas rogor gulistvis aseve ghuizlistvis da sva shinagani organoebistvis sisqzarqshi chndeba tskhimebi aterosklerozuli polakebi da sisqza uchirs sanaturshi გასვლა. Როგორც ვთქვით, ეს არის პირველი გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, მაღალი წნევა, ინფარქტი, დიაბეტი ტიპი 2, ართრიტები, როგორც უკვე აღვნიშნეთ, სიმსივნეების სხვათაშორის ძალიან დიდი სტიმული არის სიმსივნური პროცესისთვის ჭარბიწონა და ბოლო არის, რა თქმა უნდა, სექსუალური დისფუნქცია. ბოლო არ ვიცადე. ეს პრობლემები არ ვიცადე. მამაკაცებში განსაკუთრებით. არ ვიცადე სექსუალური დისფუნქცია. ბოლო არის ყველაფერს თავილო დავაღებოთ ესთეტიურად, ბოლოს და ბოლოს, რო მამაკაცებში განსაკუთრებით. გამოკლებები ადასტურებენ, რომ წონას ასევე გავლენა აქვს გონების სისხარტეზე, თუ კი წონაში დაიკლებს ადამიანი, შეგრძნება ექნება, რომ გახდა უფრო ჭკვიანი, მოუწესრიგდება ძილი, ექნება უკეთესი ძილი, უფრო ჯანმრთელი გული ექნება და რა თქმა უნდა ყველაზე საუკეთესო სექსი, ვიდრე ქონდა ჭარბწონიას. Მაგრამ სხვათაშორის აქვე ეტყურამ, დიეტების დროს იცის უძილობა. Da, ეს არ უნდა შეეშინოს, ანუ როდესაც ადამიანი მიჩვეულია არასწორობას, ყობა მიცის ცოტაში ფოთვა და უძილობა და ამის არ შეეშინდეთ და ეს არის ძალიან მოკლე პერიოდი და შემდეგ უკვე პირიქით არეგულირებს წელს. დავამატებ, რომ კიდე უფრო მდიდრები გავხდებით უწონაში დაიკლებთ, იმიტომ რომ ექიმებთან სიარული აღარ დაგჭირდებათ და ანალიზებში ბევრი ფულის ხარჯვა. Და მე შეძლებთ ამ დანაზოგი ფულით მოგზაურობას. Კარგი იდეა. Არა, ჩვეულებრივი იდეა. მე მაინც გქონია რომ ყველაზე მეტად რაც მომწონს ამ ყველაფერში ეს არის რომ მეტად ენერგიული გავხდი. ჯერთი მიხარია დილით გაღუძება, ანუ დრაივმა მოიმატა შენში. აი ზუსტად, ხო, მართლა ოღონდ გულწრფელად. ხასიათზეც იმოქმედა, გიხარიათ რაღაცა სხვანაირად გონია რომ გიხდება, შეიძლება სულ არ გიხდება და შენ გონია რომ გიხდება, მაგრამ რაღაცა ყველაფერი სხვანაირად მოგწონს და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მთავარი სტიმული ქალისთვის რაც არის ეს არის. მამაკაცის შემთხვევაში არ ვიცი როგორ ხდება, მაგრამ ხალ ძალიან ჭირდება ესეთ რაღაცა მნიშვნელოვანი ბიზნესი. საქართველოში ანუ ქალბატონებზე მე იმდენ ყურადღებას არ გამარ, მამაკაცებს 98% ჭირდება წონის მიხედვა. და ამ რაღაც უბედური ღიპების მოცილება. მე მგონი ყველანი დამეთახმება. ხო, ლევან, როგორია? მე გასაკუთრებით დაგეთახმება. დიდ უმრავლესობას ჭარბი წონა აქვს, რაც გამოიხატება. და ჩვენ კიდე გადავიდეთ ქალბატონებს, რატო გასუქთი, რატო გასუქთი. მე მაგალითად ეს არ მიმაჩნია სწორად. ხო, სულხანი ქალია და არ მოწონთ. კაცი რო ღიპით დადის და ძლივს რო გადაადგილდება. ეს ქართველია. ხოშინი რო გაუდის, იმას არავინ არ ანუკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვეთ. გადაცემი სამ ნაწილში ჩვენ გავიგეთ ჭარბიწონის რვა მიზეზი და ის, რომ სიმსუქნე ძალიან ბევრი დაავადების მიზეზი შეიძლება გახდეს. ანუ როგორ ავიცილოთ თავიდან ჭარბიწონა, ნაწილობრივ გავიგეთ. Უფრო რცლად და უფრო ფართედ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ჯანმრთელ დიეტებზე.
Reclamii șemdec. Gaițanii tu proahlo șemțuari cartofili de șaurma. Cutlari anze, mediți șaurma zveluceam. Este igivia, pe mirtot, ești colopi, argari. Dai toalet calorievi, echimeptanerta. Este igivia, rețerti ridi banani. Eteșia, ჩვენ დღეს ჭარბწონაზე და მისი დაძლევის გზებზე ვსაუბრობთ. Ოდნავ მოგვიანებით კი ჭამის ფობიაზე, ანორექსიაზე და ბულიმიაზე ვისაუბრებთ. Სამწუხაროდ ბევრ ადამიანს ჩვენს გარშემო გონია რომ ჭარბწონა დიდად საგანგაშო პრობლემა არ არის და რა პრობლემაა ხა ცოტა თუ მსუქანი ვარ, მაგრამ ჩვენ ბევრი ძებნა არ დაგვჭირდა ესეთი ადამიანის პრობლემა, შორსაც არ წავსულართ, ერთ-ერთი ასეთი ადამიანი აღმოვაჩინეთ რუსთავიორის კაფეტერიაში. ორი ჭამო 20. ჰა? Ოს არ ვიღებს, 20 ლიანები არ მიყვარს. Primul efect, ciciboa, tu știi, ciciboa zroit cu coada scogonia, nu dieta zeva. Magra mara, ce când ești la guelze raz da udep, de rog, gascal de mara, ce deci ești cu zice, ca e ara, ce va pșia na sucep. Compoti, dieturi, mă da se cam oșita. Canarul, zice, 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 ეს კუბლეს უთი არის საფლავის ყველაზე ცუდ კუბლეს. მადლობა. დავაყოლოთ რამე. ჩვენ ეს ადამიანი სასწრაფოდ მოვიწვიეთ ჩვენ სტუდიაში, რომ დღეს ის ცოტა შევაშინოთ. მაშასე გთხოვთ მიესალმოთ პროდიუსერი და მსახიობი ნიკა რამიშვილი, იგივე დრუპი. ამარჯობა ნიკა. მადლობა. Ჩვენ დღეს ესეთი წესი გვაქვს გადაცემაში, ვინც მოდის სტუმრად, ყველას წონით. წინააღმდეგი ხო არ ახარ? პირიქით მაინტერესებს, იმიტომ რომ ქალაქში და ასასწორებიც არის ძირითადად ვერ მწონიან, იმიტომ რომ იქ მაქსიმუმი 150 კილოა და ჯერ ჯიბეებში რაც გაქვს ის ამოვალაგე, რომ ზედმეტი წონა არ გაქვს. სერიოზული მარაგია. აი, მოდი ცადოთ, აბა შენი აწონო, ხო სხვა სასწორები ვერ წონს და იქნებ ჩვენმა ჯადოსნურმა სასწორმა მაინც კარგი ბატონო. მე მგონი სასწორი ძალიან იტანჯება. ნერვიულობს. დაამთავრა ჩვენმა სასწორმა მუშაობა. აბა. 193 კილოგრამი. დამაკლდა 7 კილო რა. შეულ ის მასინდოცი არ დაუწერა. მგონი ისე დაიძაბა ჩვენი სასწორი, რომ ტვინი აერია და ვეღარ გამოთვალდა. მოდი ჩვენ თვითონ დავთვალოთ. შენი წონა, რომელიც საკმაოდ შთამბეჭდავია, მინდა გითხრა. 193 კილოგრამი, უნდა სიმაღლეში იცით რამდენი ხარ? 2 მეტრი და ეგ დამაკლდა რა 2-2-ზე. 2 მეტრი და სიმაღლის კვადრატი. შენი სხეულის მასის ინდექსი გამოვიდა 58.25 მეასედი. ანუ 48 დავამრგვალოთ ახლა 25 მეასედს გაპატიებთ. 48 სხეულის მასის ინდექსი, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ძალიან მწუხარია. ანუ საგანგაშო წონაზეა საუბარი, ხო? საგანგაშოთ, ანუ საგანგაშოთ ამ მდგომარეობა. მოკდები? არა, არა, იცოცხლე დიდხანდა ბედნიერად, მაგრამ მაინც საგანგაშოთ არის მდგომარეობა. ნიკა, მართალია ჩვენ ვიცით, რომ შენ ეს წეულის ჭარბი წონა დიდად არ გაწუხებს და მაიზამა ეს დიეტასაც როგორც ვიდეოდან ნახეთ არ მიმართავ, მაგრამ აი თვალსაჩინოებისთვის რო გაჩვენო, ეს არის რო წარმოვიდგინოთ, ეს არის ადამიანის ცხიმოვანი ქსოვილი, ხოლო ეს კუნთოვანი. მათ განსხვავებული სიმკვრივე აქვს, ანუ ერთი და იგივე წონის კუნთური და ცხიმოვანი ქსოვილი განსხვავდება ძალიან მოცულობაში. აი შეხედე, ერთი და იგივე წონის ცხიმი რამხელა მოცულობას იკავებს და კუნთი რამხელა. თუ სწორად იკვებები, უფრო მეტ კალორიას დახარჯავ ვიდრე მოიხმან, აი ამხელა ცხიმი გადაიქცევა აი ესეთ მკვრივ კუნთად. Ну მე ვიყავი მინუს 100 კილო. მე რა დაგემართა? იყო პერიოდი. მომბეზრდა და 100 კილო ყოფნა. ეს მომბეზდა და გადაწყვიტა რომ აი ამას დამგავსებული. ვარჯიშობდი, თამაშობდი, რაქს ვიყავი 125-130 კილო. და ნორმალურად გძნობდი თავს? ძალიან კარგად გძნობდი სპორტულ ფორმაში, ასე ვთქვა და მე რატომღაც ჩამოვედი 95-ზე. Ну, машин მომტეხ ხეს ფეხიც, კისერიც, ყველა მე მიტყავდა ამ რაგზე. Да моментально вот это. Мы самоводи за самоводи და სადღაც 2005 წლიდან უკვე ამ 130-ს შემწონას ავწდი და იმის მერე აღარ გავჩერებო ავდივარ ზევითა. ყველაზე მეტად რომელი კერძები გიყვარს ჩამოგვითვალეთ, აბა. ხზე რას იწება? ხაბაბი, ხათამი და ხამასოკო. ჩვენ წინას არ გამოვიკლებთ რომელი საკვები გიყვარდა და სტუდიაში დაგახვედრით ეს ყველაფერი და წამოდი გადავინაცვლოთ ხე ხა სტუდიაში მაგიდასთან. Და აგიხსნით ერთი შეხედვით უצინარი საკვები რამდენ კალორიას შეიცავს. მაშასე
აქ ჩვენ გვაქვს კრეკერები. დაახლოებით ამდენს, ნუ ახლა ორი დღის განმავლობაში მაინც მიირთმევ. იშვიათად, მაგრამ რო შეყვები ან ამეზო კითხულობ, ამეზო სერ შეიძლება ეს მეც გაიგო ისე შემოგეჭამოს. გეტყვი პირდაპირ. ეს არის 2050 კილოკალორიის მასშტაბის მოცულობა. დაახლოებით იცი ეს რამდენია პროპორციულად სხვა პროდუქტზე რო გადავთვალოთ? არ იცი, ბუნებრივია და გეტყვი ახლა მე ამას. ეს არის აი ამ რაოდენობის, ანუ 35 ნაჭერი პური. არა და პურს ამ ჩამდეთი ვამაყობ, ხო? ეხლა გიდა 35 ნაჭერი პური? 35 ნაჭერი პური შეიძლება თვეში ვერ შევჭამო მართლა. ო აი ამითი ზუსტად მაგ რაოდენობის პურს როგორ დავმოშთა იღე. ფეხბურთის ყურების დრო შეიძლება 35. აბაღინო შენ რას გვაჩვენებ ახლა? შემდეგი რასაც გემრიელად შეექცევით, როგორც ვიცი, არის შემწვარი კარტოფილი. ეს შემწვარი კარტოფილი მე მგონი სრულიად საქართველოს საყვარელი საჭმელია და საერთოდ ერი იშიმშილებდა გლობალურად, რომ შემწვარი კარტოფილი არ არსებობს. ეს თორე კოლომს ერთი ძეგლი უნდა დავაუწყოთ. ამ თემში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 1 კილოგრამი შემწვარი კარტოფილი, რაც არის 1670 კილოკალორია და ეხლა მე გაჩვენებთ ეს რამდენი ნაჭერი პურია. ეს არის 29 ნაჭერი პური. ანუ ის მაინც როგორ კრეკერ ჯობია კარტოფილი ჯობა. როცა თქვენ მიირთოს ამას, თქვენ მიირთოს ამას. ნაკლები პურია. ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი ჩიფს. ლუც მიაყოლებ, ეხა იყოს არაუშავს, ხო? ფილმის ყურებას, მუშაობას, როცა კომპიუტერთან ზიხარ ასცენას. დაახლოებით წარმოგიდგენია ეს რამდენი კალორია? უკვე ავი მეშინი ალბათ პური კლებისკენ წავიდა და 27 ნაჭერი პური. ეს არის ზუსტად 850 კილოკალორია და ეს უდრის ნახოთ რამდენ პურს. და პურს ნახოთ რამდენ? ნახოთ. არა, აი ამდენ მაკარონს. ანუ ეს არის 250 გრამი მოხარშული მაკარონი. ან როდესაც მიირთმევ ჩიფს აი ამ რაოდენობით, შეგიძლიათ ჩათვალოთ, მიირთმევ აი ამ რაოდენობით მაკარონს. კარგი, შაურმა, შაურმა. აი ამ ხელა შაურმა, მე არ მიჯამე არასდროს, ეს შემიძლია ვთქვა. ორი ამ ხელა? ხუთ ლარიანზე მე დიდს შაურმას ვერ ვჭამ. ძალიან კარგი, რომ ამ ხელა შაურმას არ მიირთმევ ხოლმე, მაგრამ მე ბინახავს ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ამას ჭამს და არა ერთს. სიმართლე გითხრათ, მაიზამენს ჯამთელი პროდუქტების სიას არ მიეკუთვნება შაურმა და გარდა ამისა, საკმაოდ დიდი რაოდენობით კალორიებსაც შეიცავს. აი წარმოვიდგინეთ, თუ თქვენ მიირთმევთ აი ამ ხელა ზომის შაურმას, ეს იგივეა კალორიების თვალსაზრისით, რომ თქვენ მიირთვათ ერთი კოლოფი მარგარინი აი ამ რაოდენობის კალორიებს შეიცავს. და ეს რო ჩავდოთ შაურმაში, გავაცხელოთ და ისე. ხო, შაურმა თუ გაცივდა, მაგაში გაცხელებთ მე და კალორია 0. აი საგვე პროდუქტებს რაც შეეხება უკვე ჩამოთვალეთ ყველაფერი, აქ კიდევ გვიდევს წვენი, რომელსაც ხშირად ნატურალურ წვენს ვეძახით ხოლმე ჩვენ და ხო მეჭუმეპარება ამაში, მაგრამ ხო, მეც ეჭუმეპარება. ინგრედიენტები უნდა წავიკითხოთ აუცილებლად რა შეიძლება და არის თუ არა ეს ნატურალური და თუ ის ფრეში არ არის ეგრეთ წოდებული თქვენ თვალწინ თუ არ გამოწურეს, ხო? დიდი შანსი არის რომ ის შეიცავდეს ძალიან დიდი რაოდენობით კონსერვანტებს და რაც თავარია ძალიან დიდი რაოდენობით შაქარს. აი ეს 2 ლიტრი ეგრეთ წოდებული ნატურალური წვენი შეიცავს დაახლოებით 800 კილოკალორიას, რაც იგივეა რომ აი ამ რაოდენობის 224 გრამი კამფეტი რომ მიირთოთ. და მე მგონი ვერ არის კარგად საქმე, ხო? არა, შეიძლება საქმე ინფორმაცია მივიღე ამაზე კარგი აგინდა. ეს ახლა უნდა ვატარო ბრინჯი. აბა ახედა რას ამოაგდებ ისე მარტივად? პირველი რას ამოაგდებ? პირველი მეორე ჩიპსებს. ჩიპსები სამი ადგილი შაურმა. შაურმა. მეოთხე კარტოფილი დაიწოვეს. კარტოფილს ვიტოვე ბოლოში. კარტოფილი და წვენი დავიტოვოთ. კარტოფილი და ხო რა, ხომ მივიყოდო რა საქმე. მოკლედ ამ ყველაფერს თუ ამოიღებ, ზუსტად ერთ თვეში დაგელოდებით და ნანუკასთან ერთად შენც აქცონით და ნახოთ რა შედეგებს მიაღწევთ. ძალიან დიდი მადლობა. გავაცილოთ. ახლა კი ალბათ ყველა საინტერესებს დიეტების შესახებ ინფორმაცია. გავიგოთ რა ეფექტი მოაქვს ამ უამრავ დიეტას, რაც ყოველ ჩვენგან სმენია. ამისათვის ჩვენ სტუდიაში ყავს სტუმარი, ენდოკრინოლოგი ქალბატონი ელენე გიორგაძე. გამარჯობათ, მოგესალმებით, მოგზავნით. დამსხდეთ, ვინაიდან ჩვენ დღეს ახლა ვილაპარაკებთ გოგონებისათვის მეტად საინტერესო თემებზე დიეტაზე, ცალკე გადმოვინაცლოთ მამაკაცებისგან მოწყვეტილად. ჩვენი დიეტები ყველასათვის ცნობილია საქართველოში, მეტად გახმაურებული და ძალიან შედეგიანი დიეტები იყო. თქვენ თვითონ თუ დაგიცავთ დიეტა? კი, მეც ვიცავდი დიეტებს, დაახლოებით 40 წლამდე არ მჭირდებოდა, იმიტომ რომ რასაც თქვენ უკვე ვილაპარაკობდით, რა რაოდენობითაც კალორიას ვიღებდი, იმდანაც აქტიური ვიყავი, რომ რა თქმა უნდა წავდი. Ну 40 წლის შემდეგ ცოტა სტილი ცხოვრების იცვლება და აქედან გამომდინარე ერთი ორჯერ სამჯერ დამჭირდა. ამჟამადაც ახლა მჭირდება და ვაპირებ რომ ვის დიეტას იცავთ ახლა ქალბატონელენე? იცით რა შეასაქმეთ? სიტყვა დიეტა ნიშნავს სწორ კვებას. თუ ადამიანს ჭირდება და სრულად საკმარისია დღეღამის განმავლობაში 2500 კილოკალორია, რაც უყვარს და თუ შეუძლია და ძალიან კარგი გადაცემა გაქვს გაკეთებული, რომ შეიძლება
დაიწყონ დათვლა კალორაში, მთავარია რომ იცოდეს რამდენს მიირთმევს. როგორ უნდა დავითვალოთ ეს კალორიები? Საერთოდ ინტერნეტში თქვენ იცით რომ არის ეს ცხრილი და ძალიან კარგია თუ ახალგაზრდებიც დაინტერესდებიან ამ ცხრილით და ეცოდინებათ. Მაგალითად, როცა ჩვენ მივერთვებთ საკვებს, არასდროს არ ვფიქრობთ, ხო? 25 გრამი აი რძიანი შოკოლადის ეს იგივეა რაც ერთი დიდი კალორიულად ერთი დიდი ბანანი. Ან მაგალითად ეს დაახლოებით 400 გრამი ალუბალი. Ეხლა არავინ არ ჩერდება ხო 25 გრამზე შოკოლადზე, შოკოლადზე. Აი ზუსტად რაც თქვენ აჩვენეთ. Არავინ არასდროს დარწმუნებული ვარ არ ფიქრობდა რომ ჩიფსის ერთი უპაკუკა შეიძლება უდრდეს ამონტენ მაკარონს. Და ხო არავინ არ შეჭამს ამ რაოდენობით მაკარონს და რანაირი სუკანი ადამიანიც არ უნდა იყოს, არავით ეს შემთხვევაში არ შეჭამს 39 ნაჭერს პურს. Და აი დაბადების დღეს მეორე დღეს 5-6000 კალორიას ვიღებთ ხოლმე. Აი როგორ ვიქცევით? Ანუ ვაკეთებთ სრულად განტვირთვის დღეს თუ რამენაირად ვამცირებთ კალორიებს? Თუ საერთოდ ადამიანს არ აქვს ზედმეტი წონა და მithumetes სიმსუქნე, მაშინ სრულად საკმარისია რომ შეამციროს კალორაჟი. 2000-2500 კალორის მაგივრად რომ მიიღოს 1200-1500. Თუ ადამიანს აქვს ზედმეტი წონა, ან მithumetes სიმსუქნე, მეორე დღეს მაშინ ჭირდება უფრო მკაცრი განტვირთვის დღე. Ან რა თქმა უნდა ფიზიკური აქტივობა. Მამაკაცები განსაკუთრებით საერთოდ მიდიან საუნაში, ამის მერე რო აი რაღაცნაირად დაიკლონეს წონა, გამოდევნო ზედმეტი სითხე ორგანიზმი და რომელიც წინა დღეს დარბიან კუსტვაზე. Სითხე მართალს ამბობ, სითხეს და არა კალორაჟს, ხო? Საერთოდ ეს ძალიან საინტერესოა. Საერთოდ იმისთვის, რომ ქალბატონები დაიკლონ, იმათვის სრულად საკმარისია, რომ დაკავდნენ ფიზიკური დატვირთვით. Ან იარონ ფეხით, ან ირბინონ, ან სურვაზე დაიწყონ სიარული და მამაკაცებისთვის ეს ძალიან დიდი კვლევა იყო ჩატარებული. Მამაკაცებს ძალიან საინტერესოა. პირიქით ჭირდებათ ზუსტად დიეტა და რეალობა არის რანაირი, რომ ქალები იცავს დიეტას, მამაკაცი ვარჯიშობს. ამიტომაც არც ქალებს არ აქვთ კარგი შედეგი და არც მამაკაცებს. Ანუ დავიმახსოვროთ ბატონებო, რომ მამაკაცს ჭირდება დიეტა, ხოლო ქალს ფიზიკური აქტივობა იმისთვის, რომ დაიკლოს წონა. იმდენ რო ქალები თვლიან რო იცით რა ესე იწებენ ლაპარაკს. Მე სახში ვარ და მთელი დღე დგევარ ფეხს. ქალი რომელიც სამზარეულოში არის მთელი დღე და მართლა დგას ფეხზე, საათ ნახევარში წვავს 100 კილოკალორიას. ამ დროს თუ ქალი გავიდა და გაიარა, ზუსტად 10 წუთში ეკნება და 10 წუთით მაინც გაისეირნებს ქალბატონებო ქუჩაში რა. საათ ნახევარი ნუ დადგები სამზარეულოში, ასე ამჯობინე. 10 წუთი დღე ყოველ დღე სიარული სრულად საკმარისია. ამდენი უნდა იარონ ქალბატონები დავამატოთ ახლა ბარემ. კარგად ხარჯავენ ენერგიას. ხარჯავენ ენერგიას ქართველი მამაკაცები, აი ამიხსენე. მაინც ხარჯავენ, მამაკაცები უფრო აქტიურები არიან. მამაკაცებს ჭირდებათ დიეტა. თქვენ ზუსტად კარგად ლაპარაკობდით აი ამ ღიპებზე და კი და ჭირდებათ დიეტა. ინფორმაცია ჩვენ მივაწოდეთ ტელემაყურებელს, ძალიან საინტერესოა, მაგრამ მაინც მგონია რომ საქართველოს ძინავს. არ არის აქტიობა, ახალგაზრდები არ ვარჯიშობენ. ხო მე მაგალითად დილაობით მიყვარს ძალიან კუსტვაზე სირბილი ვარჯიში. რასაც უყურებ არის 70-75 წლის ხნოვანი ადამიანები ძალიან აქტიურად ზრუნავენ თავის ჯანმრთელობაზე და ჩემი თაობა და არც ჩემზე მცირე ასაკის თაობა იქ საერთოდ არ გაჭაჭანება არ არის ასეთი ადამიანების 12 საათზე პირველზე ამოდიან ლუდის სმით და გაურკვეველი ტრადიციები გრძელდება მე ყოველ შემთხვევაში. აი მე ეს მიმაჩნია პრობლემად. ძალიან დიდი პრობლემა და აბსოლუტურად მართალი ბრძანდები და თქვენ თაობას იმდენად ეს არ ეკუთვნის რაც ახალგაზრდებს, იმიტომ რომ კომპიუტერთან არიან, მთელი დღე მერე სადღაცა პაბებში მიდიან და ზიან და ზუსტად მიირთმევენ ჩიფსებს და ლუდს. სექსიც ეზარებათ კიდე და საერთოდ რა უბედურება ხდება ჩვენ ქვეყანაში ვეღარ გავიგე. ურმესი მადლობა ქალბატონები. მადლობთ მოწვევისთვის. გადაცემის სამრეკლოში ჩვენ გავიგეთ რომ წონას არ უნდა ვეხუმროთ. მივიღოთ ჯანსაღის საკვები, ვივარჯიშოთ მაქსიმალურად ბევრი და ეს ყველაფერი გავამკაცროთ იმ შემთხვევაში, თუ შევამჩნევთ, რომ ტანსაცმელი აღარ გეტევათ, სასწორი გაფართოვებული თვალებით გიყურებთ და სარკეში ჩახეზისას ჩემზე ფიქრობთ. ან თუ წელის გარშემო მომატებულ ცხიმებს ამშვენებთ და ჩემზე ფიქრობთ. წარწონას ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით დრო და დრო და გადაცემის შემდეგ ნაწილში ჩვენ არა ჯანსაღ სიგამხრეზე ვისაუბრებთ. დაგვევლოდეთ.
რეკლამის შემდეგ ექიმებში. გაიგეთ, რა შედეგებამდე მიგიყვანთ უკიდურესი სიგამხდრის სურვილი. იკვებებოდა მხოლოდ ვაშლით და პამიტებით. მათ აქვთ დიდი რისკი იმისა, რომ ისინი დედები არასდროს გახდებიან. უფრთხილდით კვებით აშლილობებს, ანორექსიას და ბულიმიას. Ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ჭარბწონაზე. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ არანაკლებ საინტერესო თემებს შევეხებით. დიდი ხანი ითვლებოდა, რომ ზედმეტი კილოგრამების შიში მხოლოდ თინეიჯერ და მოზარდ გოგონებს ჰქონდათ. თუმცა თანამედროვე გამოკვლევებმა აჩვენა, რომ მოზრდალი ქალბატონები ძალიან ხშირად არიან შეპყრობილი უკიდურესი სიგამხტრის სურვილით. აბა, სადღა არიან ახლა რენესანსის დროინდელი ფუშ-ფუშა ქალები? ჩვენ მოლევან გახდნენ რენესანსის ეპოქის კაცებთან ერთად, რომელსაც ეგ ქალები მოსწონდათ თავის დროზე. ისე გადაჭარბებული ნათქვამია, რომ ძალიან გამხდარი გოგოები მოსწონთ კაცებს მარტო. ესე არ არის? ეგრეა, ზედმეტი არაფერი არ ვარგა. მე ხშირად გამიგია გოგოები რომ ამბობენ ხოლმე, რომ მინდა რომ ძალიან გამხდარი ყვაი, ძვალი და ტყავი ვიყო რომ ამბობენ და არა და რომ შეხედავ მართლა ძვალი და ტყავი რო ვარ ძალიან გამხდარი გოგოები. აი ლევან, სწორედ ის არის ეს დაავადება, რომელზეც ჩვენ ახლა ვისაუბრებთ. არსებობს ერთი საშინელი ფობია, როგორიც არის ჭამის ფობია. ანუ ჭამის შიში, ერთ არც ახირება და არც უმკასრესი დიეტა. ეს არის დაავადება მთელი თავისი გართულებებით. ნინო, აბსოლუტურად სწორად თქვი, ეს არის ჭამის და ზედმეტი კილოგრამების შიში და როცა ადამიანს ეს შიში მართლა შეიპყრობს, გამოვლინდება ორი სახის მტანჯველი და ძალიან საშიში დაავადება. ეს არის ანორექსია და ბულიმია. მინდა გაჩვენოთ, როგორ გამოიყურებიან გოგონები, რომლებსაც ანორექსია ან ბულიმია დაემართათ. შეხედეთ ეკრანს. საერთოდ ცნობილია, რომ 100 მოზარდიდან 2 მოზარდი დღევანდელ მსოფლიოში იტანჯება აი ამ საშინელი დაავადებით. და ხედავთ, რომ ეს არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობა ადამიანის ფიზიკური გარეგნობის გარდა, მისი ფიზიოლოგიური მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. ძალიან მაღალ პროცენტში არის სიკვდილიანობა, მე როგორც ვთქვი. ბევრად უფრო მეტად, ვიდრე მსუქან ადამიანებში. ჯობლებო, განსაკუთრებით იყავით ყურადღებით, თუ ყავთ 15-დან 20 წლამდე ასაკის გოგონები. სწორედ ამ ასაკშია ყველაზე ხშირი ეს დარღვევები. და ახლა მოდით აუხსნათ მაყურებელს, რა არის ანორექსია და რა არის ბულიმია. ანორექსიას და ბულიმიას ორივე ნერვული აშლილობის ფორმები არის, რომლის დროსაც ადამიანს მანიაკალურად იპყრობს წონაში დაკლების სურვილი. მოდი ვნახოთ ანორექსიის სიმპტომები. ანორექსიას 5 გამოკვეთილი სიმპტომი ახასიათებს. პირველი, ეს არის გასუქების პანიკური შიში და სხეულის არაადეკვატური აღქმა. მეორე, ზედმეტი ვარჯიში და კუნთების კივილი. მესამე, ანორექსიით დაავადებული ხშირად ითვლის კალორიებს. მეოთხე სიმპტომი, ეს არის არასწორი კვება და გამუდმებული დიეტები. მეხუთე სიმპტომად კი შეიძლება საფაღარათო და შარდმდენის საშუალებების ხშირი მიღება ჩაითვალოს. ანუ როგორც ვიდეოში ნახეთ, იხედება ადამიანის არკეში და ეჩვენება, რომ მსუქანია და ამის შემდეგ იწყებს ბრძოლას ამ არარსებულ სიმსუქნესთან, იკლებს და იკლებს, აი ზუსტად იქამდე დაახლოებით, რაც შენაჩვენე ვიდეოში, სანამ არ დარჩება ესეთი მდგომარეობის, ანუ რეალურად მართლა ძვალი და ტყავი. ეს აიფსახება აგრეთვე ადამიანის ფსიქიკაზე. ესეთი გოგონები არიან ყოველთვის გაღიზიანებულები, დეპრესიულები. მოდი ახლა ბულიმია ახსნათ, რა არის ანორექსიისაგან განსხვავებით. ბულიმიის დროს ადამიანი შიმშილისგან კი არ იკლავს თავს, არამედ ზომაზე მეც ჭამს და როგორც წესი მალულად. შემდეგ იმაზე ფიქრობენ, რომ აი ამდენი რო შევჭამე, როგორ მოვიცილო ახლა ეს საკვები, რომ არ მოხდეს ამ საკვების ათვისება და არ წავიდეს მე ჭარბიწონის მატება. უმეტესად ნაცნობ ხერხს მიმართავენ, რაც არის ხელოვნურად გამოწეული პირღებინება. ბულიმიით დაავადებულ ადამიანს ანორექსიით დაავადებულისგან განსხვავებით სხეულის მასის ინდექსი შედარებით უფრო ნორმალური აქვს. ისინი დღედაღამე ვარჯიშობენ ისევე როგორც ანორექსიით დაავადებულები. ზოგჯერ საფაღარათე და შარდმდენ პრეპარატებსაც მიიღებენ ხოლმე. ორივე დაავადება ანორექსიას და ბულიმიას როგორც თქვით არის ნერვული სისტემის ანუ ფსიქიური აშლილობა. ამ დროს ხშირად ეშლებათ მშობლებს და ექიმებთან დაყავთ თავისი შვილები და დაეძებენ სხვადასხვა მიზეზებს ამ პრობლემატიკის. დაიხსოვეთ, რომ ამ ორი დაავადების შემთხვევაში ასეთი ადამიანი არის ფსიქიატრის პაციენტი. ექიმებთან სტუდიაში სტუმრად არის ფსიქიატრი ქალბატონი ნინო ოკრიბელაშვილი. გამარჯობათ, დიდი მადლობა მოგზანებისათვის.
Kaptenina, ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ამ დაავადებების, როგორიც არის ანორექსია და ბულიმია სიმპტომების შესახებ. Ეხლა თუ შეიძლება გითხარით, რითი დავეხმაროთ დაავადებულ ადამიანებს? ასეთ პაციენტებს აქვთ იმის განცდა, თვითონ აღიქვამენ, რომ ავათარიან თუ უჭირთ ამის აღიარება? როგორც წესი, ისევე როგორც ერთ-ერთი ურთულესი და ცუდი დაავადების, როგორც ნარკომანია შემთხვევაში, ადამიანს უჭირს იმის აღიარება, რომ მას ახასიათებს კვებით, რომ მას აქვს კვებითი ჩვევის დარღვევა. ყველაზე მეტად აი ეს პრობლემა აზიანებს ადამიანებს შორის ურთიერთობებს. მიზნობრივად, მიზან დასახულად ადამიანი თავს არიდებს საოჯახო ცერემონიებს, მეგობრებთან ახშმად არ მიდის, დაუშვათ როგორც კი რაღაც სიტუაცია უკავშირდება კვებით პროცედურებს, მომენტალურად ცდილობს, რომ ერი არიდოს თავი. კონკრეტული ასაკი ძირითადად თინეიჯერები არიან ამ პრობლემთან, ასაკის მატებასთან ერთად შეიძლება ეს პრობლემა თავისით გაქრეს? ძალიან არ არის ესე მარტივად საქმე, იმიტომ რომ მე მყავს ჩემს პრაქტიკაში შემთხვევები, როცა 40 წლისაც არის, 45 წლის არის, მაგრამ არა, მინდა გითხრათ, რომ არსებობს მაღალი რისკის პროფესიები. ასეთი პროფესიები არის მაგალითად იგივე სატელევიზიო სივრცეში, ვინაიდან აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ყოველთვის ეკრანი ანუ უმატებს დაახლოებით 5 კილოგრამამდე, ზოგი გამოთვლებით 8 კილოგრამამდე. 8 კილოგრამამდე და აქედან გამომდინარე აი ეს შარმის შენარჩუნება თუ რაღაც ეფექტის შენარჩუნების მომენტი არის ძალიან სერიოზული და ხანდახან შიმშილამდეც კი მიდიან და ნუ რაღაც. უთე აღიარე ხა და იწყე შიმშილი უკვე შარმის შენარჩუნების მიზნი. არსებობს რისკ ჯგუფები, თქვენ უკვე ახსენეთ ეს ერთ-ერთი ტელესივრცე. Da, ისიც ვიცით და ცნობილია, რომ ძალიან ხშირად ანორექსიით და ბულიმიით არიან სამოდელო ბიზნესში მოღვაწე ადამიანები შეპყრობილი და დაავადებულები. Მოდით ვკითხოთ ამის შესახებ ულამაზეს განუმეორებელ სალომე ღვინიაშვილს. Маш асе, Саломе, ход студияში. მოგესალმებით, დაბზანდით, მიირთვი წყალი, მე ვიცი რომ შენ გიყვარს წყალი და თავსაც კარგათული და გამოიყურები როგორც ყოველთვის განუმეორებლად ლამაზად. დიდი მადლობა. და მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად. პირიქით, დიდი მადლობა და ძალიან საინტერესო თემებზე საუბრობთ. ხო, კაი გადაცემა გვაქვს ჩვენ. კი, ძალიან. რამდენად ხშირად ქონია თუნდაც ჩვენთან, ან თუნდაც ჩვენს საზღვრებს გარეთ ასეთ ადამიანებთან შეხება? საზღვრებს გარეთ ყოფილა ესეთი შემთხვევები და სიკვდილამდე მისულან ძალიან ცნობილი მოდელი იყო ბრაზილიელი, რომელიც 22 წლის ასაკში გარდაიცვალა ანორექსიით, 39 თუ 40 კილოგრამი იყო. და ასე ან მაღალი იქნებოდა ბუნებრივია. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ლამაზი სანამ ანორექსიით დაავადდებოდა. იკვებებოდა მხოლოდ ვაშლით და პამიდვრით. დამწყებ მოდელებს რატომღაც უნდათ, არ ვიცი მე ხა დღევანდელი სტანდარტები როგორ არის თქვა, სილამაზის და ესთეტიზმის სამოდელო პოდიუმზე, მაგრამ მათ და ამ გოგონებს და შენზე უმცროს თაობას ასე დავხვათ, ხო, რაღაცა მისწრაფება აქვთ, რომ აი სუპერ გამხდარი იყოს, სუპერ წვრილი ფეხები. არ ვიცი რატო ხდება ესე, ზოგადად მარტო მოდელებს არა, ქალებს ყოველთვის გვინდა რომ ვიყოთ ძალიან გამხდრები, რატომღაც ეს არ ვიცი, ალბათ მამაკაცებიდან გამომდინარე ხდება ეს. სედმეტად გამხდარიც რა თქმა უნდა არ არის ლამაზი. დღევანდელი თაობა, ახალგაზრდები, იგივე მოდელები, აი ძალიან ბევრს თქვა ხაც ერთი კვირა იშიმშილებენ, იქნებიან მარტო არასწორ რეჟიმზე არიან გადასული ხაჭოზე და მერე იმ ერთი კვირის მერე თქვა შეჭამენ ძალიან ბევრს. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია და არის დღეს პრობლემა მარტო მოდელებში, არა ზოგადად ქალებში და მე ურჩევდი დამწყებ მოდელებს და არა მარტო მოდელებს, ქალბატონებს, რომ იყვებონ ჯანსაღად. როცა ვთქვათ ბურგერის მაგივრად შეჭამ თევს, არ შეგაწუხებს სინდისის გრძნობა და იქნები ძალიან მშვიდად და იქნები ლამაზი. ჩვენ ცნობილი მოდელი ახსენე, მე კიდე დავამატებ რამოდენიმე ცნობილ ადამიანს, ვისაც ანორექსია და ბულიმია აწუხებდა. კი, ძალიან ბევრი არიან. პრინცესა დიანა, ჯეინ ფონდა თავის ავტობიოგრაფიულ ფილმში ეს მშვენიერი ქალბატონი დაწვრილებით აღწერს, როგორ ებრძოდა ხან ბულიმიის, ხან ანორექსიის შემოტევებს 30 წლის განმავლობაში. ოდრი, მშვენიერი ოდრი, ამაზედაც ეს ცნობილია, აღმოჩნდა, რომ ის ასევე მთელი ცხოვრების მანძილზე დეპრესიით და ანორექსიით იტანჯებოდა. ცნობილი შოუ ვუმენი ოპრა უინფრი, ასევე ჯენეტ ჯექსონი, ვიქტორია ბექჰემიც, რომელსაც ამ სურათში ეტყობა რამდენად ზედმეტად აქვს დაკლებული წონა. იცით რა, აი გოგონებს, რომლებიც 13-დან 18 წლის ასაკამდე იწყებდნენ ასეთი კვებითი ჩვევის ცვლილებას, მინდა მივმართოთ და ვუთხრა, რომ
სიმაღლეში არ გაიზრდებიან. დაიწყება ოსტეოპოროზი, ანუ ძვლების გამოფიტვა. შესაძლებელია დაიწყოს მოტეხილობები. მათ აქვთ დიდი რისკი იმისა, რომ ისინი დედები არასდროს გახდებიან. ჩვენ დღეს ბრძოლა გამოუცხადეთ ჭარბ წონას და უკიდურეს სიგამხტეს. გავიგეთ უამრავი დაავადების შესახებ, რომელიც ჭარბ წონას იწვევს და მის ამ დარღვევებს უკავშირდება. Ugrumesi madloba, Salome, ugrumesi madloba, Kabatono Nino, stumrobisatvis, ekimebi zustat ertikuit gemshtovevat nakhomdis.